თუ ბიზნესის მფლობელი ან დირექტორი ხართ, ეს ვიდეო არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ნახოთ. ბიზნესების უმრავლესობას პრობლემები ექმნებათ არა იმიტომ, რომ ცუდად მუშაობენ, არამედ იმიტომ, რომ არასდროს შეუქმნიათ იურიდიული უსაფრთხოების სისტემა. თქვენი ბიზნესი იზრდება, თანამშრომლები გემატება, კონტრაქტები მატულობს, პარტნიორებს შორის ურთიერთობა ნდობაზეა დამყარებული. სანამ პრობლემები არ წარმოიშვება, გონია რომ ყველაფერი კარგადაა, თუმცა თქვენი ბიზნესის უსაფრთხოება სწორედ იქ ირღვევა, სადაც მას ყველაზე ნაკლებად ელოდებით. კრიტიკული ხარვეზები შეიძლება ნებისმიერ დროს წარმოიშვას. შრომით დავებზე, პარტნიორებს შორის წარმოშობილ კონფლიქტებზე, საგადასახადო დავებზე, აქტივების დაცვაზე, დიდ გარიგებებსა და ტრანზაქციების განხორციელების დროს. კომპანიებს ხშირად გონიათ, რომ კარგად მუშაობენ და არანაირი პრობლემა არ აქვთ, თუმცა ერთი პატარა იურიდიული შეცდომის გამო მათ შეიძლება დაკარგონ წლებით ნანგრევები რეპუტაცია და ფინანსები. კორპორატიული სამართალი არ არის ერთი ცალკე მომსახურება, ეს არის ერთი დიდი იურიდიული სისტემა. როგორ არის კომპანია მოწყობილი, როგორ იზრდება ბიზნესი, ვინ არიან პასუხისმგებელი პირები, როგორი სისტემა არსებობს კომპანიაში ზრდისა და განვითარებისათვის. როცა ეს სისტემა არსებობს, ბიზნესი უფრო თავდაჯერებული ხდება. თუ ამ ვიდეოში საკუთარი ბიზნესი დაინახე, შემდეგი ნაბიჯი კონსულტაციის დაჯავრშნა, რათა გავიგოთ რა მდგომარეობაშია შენი ბიზნესი. უბრალოდ შეავსეთ ფორმა და ჩვენი გუნდი დაგიკავშირდებათ.